გამარჯობათ, პირველ რიგში გისურვებთ მშვიდობას. აქვე მინდა გავაკეთო მოკლე განცხადება. საქართველოში დესტრუქციული ჯგუფები დემონსტრაციულად ცდილობენ მოაწყონ პროვოკაცია ეროვნული მოტივების გამოყენებით. შეფარულები თითქოს პატრიოტულ ინტერესს, ისინი ამ სოფლიო კონფლიქტის დაძაბულობის და ომის პირობებში გეოპოლიტიკურ ქაოსში ცდილობენ ჩვენი ქვეყნის საომარ პროცესებში ჩაბმას. Ușin, დაწვეს რუსეთის დროშა. Ამას აკეთებენ მხოლოდ იმ მოტივით, რომ მათ არ გააჩნიათ საქართველოს ხელისუფლების რაღაცა შტო და ცდილობენ მოაწყონ ავანტიურა იმისთვის, რომ ქვეყანაში შეიქმნას ქაოსი, ქვეყანა ჩაერთოს ომში, ქვეყანაში მოხდეს საგარეო აგრესია და ამ გაუგებრობით ისარგებლონ კვლავ ხელისუფლების დასაკავებლად. Ეს არის ყოვლად მიუღებელი, ეს არის ის ფაქტი, რასაც არ შეიძლება მოეძებნოს პოლიტიკურ ლექსიკონში ადეკვატური შეფასება. ასევე მე მინდა დავსვა კითხვები იმ ხალხის მიმართ, ვინც წამოეგო ასეთ მახეს, რომ რა თქმა უნდა რუსეთის დროშა უნდა დავწვათ, რა თქმა უნდა რუსეთი უნდა დავგმოთ. მე მინდა კითხოთ, ბატონებო, ეს არის კატეგორია, ეს არის ადამიანები, როდესაც თქვენ სამშობლოს უჭირდა კონდა ქვეყანაში საომარი მოვლენები და ისინი ყველგან იმალებოდნენ. მათი სახეები, მათი მოტივი არცეთ ბრძოლის ველზე, არცეთ ფრონტზე ქვეყნის ეროვნული ინტერესების დასაცავად არ დაფიქსირებულა. თუ მათ სურვილი აქვთ ელემენტარული დაიცვან ქვეყნის ინტერესები, აგერ არის ახალგორის მიმართულებით რუსული ბაზა და რატომ არ მიდიან იქ გაცილებით უფრო დიდი რუსული დროშა, რატომ არ ხსნიან იმ რუსული ბაზიდან რუსულ დროშას და რატო არ წვავენ ასეთ დროშას. თუ ისინი ასეთ ქმედებას ჩაიდენენ, მაშინ მივესალმები ამას, მაგრამ რუსული ბაზიდან რუსული დროშა რომ მოხსნა და დაწვა, აპატიეთ, მაგრამ ქუჩურ ტერმინზე ამის ტრაკი უნდა ჰქონდეს. და როდესაც 1000 ვაჟკაცის უკან შენ ახდენ პროვოკაციას ეროვნული მოტივებით, ამას ტრაკი არ ჭირდება. ამ შემთხვევაში თვითონ ახარ ტრაკი. აპატიეთ მე ესეთი უცენზურო სიტყვებისთვის, მაგრამ არსებობს ზღვარი, რომელსაც უბრალოდ ვერ დაიცავ. ვიცი, ომი უნდა მხოლოდ იმას, ვისაც ომი არ უნახია. ღმერთმა დაგვიფაროს და რუსეთმა გადაწყვიტოს ხელახალი აგრესია. ჩვენ არც იმ ხელა შეერაღებული ძალები გვყავს და არც ისეთ მდგომარეობაში იმყოფება ჩვენი საბრძოლო მზადყოფნა. ამის თქმა ახლა დღეს არანაირი საიდუმლოების გაცემა არაა. ეს არის რეალური მოცემულობა, რაც ახეზე დევს. ჩვენ იმის ნახევარსაც ვერ გავაკეთებთ თავდაცვის მიმართულებით, რაც ეს 2008 წელს შევძებით. საათ ნახევრიან ინტერვენციას გააკეთებს. დაგვამუშავებს არტილერიო ცეცხლით, გამოიყვანს ჯავშანის სატანკო ნაწილებს, დაიკავებს ტერიტორიას და შემოიყვანს ქუეითს. გადაკეტავს საქართველოს, აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს და მერე რას იზამს დავით კაცარავა და გირჩი ჯაფარიძე? მისი ჩახდილი ტრაკები გვიშველის? თუ 1000 ვაჟკაცის უკან რაღაც ბუნკერში დამწვარი ცეცხლსაკიდებული რუსული დროშა, ეს მოახდენს ჩვენი ქვეყნის დეოკუპაციას? მარაზმია, ბატონებო, ეს არის მხოლოდ პროპაგანდა. აგერ ამხელა 44 მილიონიანი უკრაინა დააჩოქა. 40 მილიონი კოლონა დგას კიევის მიმართულებით და უშინ დაბომბეს უკრაინის თავდაცვის სამინისტრო კიევში. რა გვიშველი, ჩვენ აი რეალურად გეკითხებით, ვინ? აი ეს ადამიანები დღეს რო გამოდიან და ექსპერტობენ, აი ამ ქაოსმა კიდევ ერთხელ წამოწია წინ ეს მყრალი საზოგადოება, როგორიც არის ჩამოუთვლი აგერ მათ სახელებს, დევი ჭანკოტაძე. ეს ადამიანი არის ყოფილი პუჩისტი, რომელიც რუსთაველიდან D-30-ის აუბიცით ბომბავდა პარლამენტის შენობას პუტჩის დროს. ეს არის აკია ბარბაკაძე, რომელიც არის სისხლის მსმელი კიტოვანის პირველწოდებული პოლკოვნიკი, ანუ სამხედრო ხო რო ვითარდება თავის კარიერულ წინსვლაში, ხო უნდა იყოს რიგითი, შემდეგ სერჟანტი, ნუ ლეიტენანტი, მერე უფროსი ლეიტენანტი, კაპიტან, არა, ეს პირდაპირ გახდა პოლკოვნიკი და გამოდის დღეს და რაღაცას ღაღადებს იქ. ამა ცხოვრებაში არაფერი არ წაუგიათ, აგერ თბილისში მიწისქვეშა ბუნკერებში აქვს ბიზნესი ამ ყოფილ პუჩისტს. მოასწრო უკვე მარგველაშვილის უკანალში ცხოვრება, რჩეველი იყო მისი და როგორი ნარჩევიც არის ჩვენი ჯარი, კი ხედავთ. პირადი შეხება მქონდა ამ ნაძირალასთან და ზუსტად შემიძლია გითხრათ ვინა და რა არის. რომელი ექსპერტია ეს? თუ ის გიშველით, ის ვახტანგ კაბანაძე, კაცმა, რომელმაც ვაზიანის სამხედრო ბაზა
ცხურების საძოვრად გადააქცია და ცხურების ხორცით ვაჭრობდა, ცხურების ხორცყიდდა. მეცხვარე და სინკარა, რომელიც საბჭოთა კავშირის დროს აშენებული რუსული ბაზიდან სინკარებს იპარავდა და ყიდიდა და ამათი საექსპერტო შეფასებები დაიცავს საქართველოს. ეს სამშობლოს მოღალატეები? გამოფხიზლით ცოტა. ამ საქმეს ჭირდება სერიოზული მიდგომა. საზოგადოებრივი მიდგომა ჭირდება ამ საქმეს. და არ შეიძლება ყველაფერი გავატაროთ ისე, როგორც ბარეორს უნდა. დღეს საქართველოსთვის ომის დაწყება ეს არის ღალატი საკუთარი შთამომავლობის და მომავალითაობის. Ну დაუშვებთ ამას. მარტო უკრაინაში იმდენი იარაღია სამოქალაქო პირებზე გაცემული, მშვიდობაც რო დამყარდეს. საზოგადოებაში გაცემული ეს იარაღი არ მისცემს უკრაინას წესიერი ამოსუნთქვის საშუალებას. აგერ ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ოფიციალურად გაემიჯნა ბრიტანელი მოქალაქეების ომში მოხალისედ წასვლის მოთხოვნას და ინიციატივას. რა ბრიტანეთზე მეტი განვითარებულები ხარ თქვენ? თუ ძლიერები ხარ? წადით ბატონო, ვისაც კიდა წადით, პრობლემა არ არის. და იბრძოლეთ და იომეთ. იმდენი მოქალაქე დაკარგა საქართველოს უკრაინისთვის, რომ ის სისხლი თუ ვინმე ჩვენს მიმართ გაიღო აფხაზეთის ომში, ხო? უკვე გასტუმრებულია. და საქართველოს ვერავის ვერ შევწირავთ რა. 2008 წელს ძალიან კარგად მახსოვს უკრაინელებმა რა გააკეთეს. მოკიდეს დაჭრილი ტექნიკა, სადაც მატორები იყო ჰაერ საწინააღმდეგო ტანკებში ამოსული და შემდეგ ომის დროს მიგვატოვეს და პირველი გაიქცნენ. ხალხს, რომელსაც $100 უხდიდით დღეში უკრაინელ ინსტრუქტორებს, ეს გააკეთეს მაგენმა. და მაშინ რატომღაც სააკაშვილს საქართველოს ელჩი უკრაინიდან არ გამოუწვევია. არ შეიძლება გადავაყოლოთ სამშობლო სხვის სამშობლოს. გმადლობთ ყურადღებისთვის. ღმერთმა დაგვიფაროს 90-იანების მოვლენებისგან.